ამაგისა რა მინდა იცი სულ არის ლაპარაკი რომ აი ამ ირანის სიტუაციით უკრაინას ზიანდება ამაზე თქვი რა ორი სიტყვა ერთი არ თქვი რომ ზიანდება იმიტომ რომ პირიქით ამ ირანის სიტუაციით უკრაინა გახდა საერთაშორისო სამხედრო ძალა იმიტომ რომ ესე აღიარა ყველამ რომ ყველაზე კარგი დრონები და ყველაზე კარგი დრონის მეომრები და ოპერატორები ყავს იმას უკრაინას გერმანია აპირებს მას გასვლას იმაში ესე იგი აი ამ ომში არ ჩართული უკრაინელი ისინი უკრაინელი ოპერატორები და ცვნიან ამ ამერიკელებს და ესე იგი სხვებს ამ დრონების საწინააღმდეგოდ სპეციალური ბომბის ისინი აქვს რაკეტები აქვს რომელიც დრონის წინააღმდეგად აქვს მარტო უკრაინელებს აქვს რომელიც აი ამ დრონებს აღუაჩენს ამ ხედვით და ესე იგი აფეთქებს ხოდა არა არანაირად არ არის ცუდად მე ვფიქრობ მეორე ამბავიც არის რომ აი ესე იგი თუ გაიგეთ ხო რომ სადღაც 540 სხვა ტიპის რაკეტა ესროლეს 2 დღის წინათ კიევს და 540-ის გადაჭერა მოხდა აი თუ გაიგეთ ის რომ გახსოვთ რომ ესე იგი მათ უკრაინელების და მასკის მოლაპარაკების შედეგად სტარლინგით რუსები ვეღარ სარგებლობენ და ეს რა ხდება ეს საშუალებები ხალხი ხორგაჩდებოდა ესე იგი ეს ყოველთვის იყო მაგრამ ეს ყველაფერი აი ეს დიდი წყო და პლუს კიდე ანთავისუფლებელ ტერიტორიებზე და რუსეთის ჯარი ალაგ-ალაგ სერიოზულად ეთებს უკან ხო 458 კვადრატული კილომეტრი განთავისუფლდა საბოლოო ჯამში აი ბოლო პერიოდში ხო და ეს ყველაფერი მოხდა თავდაცვის მინისტრის გამოცვლის მერე გამოსვლა სადაცვის მინისტრი გვარიან მოხსოვსამწუხარო დააშწეს ეს კაცი და ამა გააკეთა მასკსაც მოელაპარაკა ესე კიევიც დაიცვა და პლუს კიდე გააგზავნა ესე იგი ისინი ესე იგი გაავრცელა თავისი ოპერატორების და ტექნიკოსების გავლენა და არსებობა როგორც ევროპაში ასევე იმაში ამერიკაში და სპარსეთის იმაში ყურეში ასე რომ დაამუშავა რაღაცები ხდებოდა არაფერი ცუდი აქ არ არის არანაირად პლუს ესე იგი რა თქმა უნდა ახლა ეს არის ევროპა უკვე ვერანაირად ვეღარ დაიხებს უკან და რა თქმა უნდა გააგრძელებს იმას და გაზდის იმას უკრაინის მომარაგების იმას დაფინანსებას ну плюс კიდე უკრაინელები დაწარმოებულები არიან საკუთარი იარაღის წარმოებაში ასე რომ ესეთი არაფერი მე აქ სულს ვერაფერს ვერ ვხედავ რა ის ტრამპა რომ გამოაცხადა რომ ესე იგი კაპიქს აღარ დავდებთ ესე იგი ფულს აღარ მივცემთ უკრაინას მას არ ვთქვამს რომ იარაღს არ მივცემთ რა მუდმივად ეშინებათ რა და სულ მას საყოველთაო რომ აი ამერიკა არაფერს აღარ იხდის ხო და ეს რამდენი ხომ შეცდომა ცხადია ეგა